საქართველოს სოფლებში კერძო ბიზნესმა არ გამართლა. მიზეზი კი კერძო ბიზნესში მთავრობის ჩაურევლობა იყო. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა გორის რაიონის სოფლებში ვიზიტისას განაცხადა. მერაბიშვილი კონკრეტულად სოფლის მეურნეობის პროდუქტების წარმოების და ქვეყნის ფარგლებს გარეთ მისი ექსპორტის გზებს შეეხო. მისი თქმით, აუცილებელია სახელმწიფო კომპანიების შექმნა, რომელიც ამ პროდუქტებს ბელორუსსა და უკრაინაში გაიდანს. პრემიერის მტკიცებით, საქართველოში 500-მდე ასეთი სახელმწიფო კომპანია შეიქმნება. Мы тоже все время не повезли, а мы с физиарепиром. Тауру барна чайриос, кердо бизнес. Тауру нашел шарус маскели, да, тут тауру бачарю, кердо адаргаки, ты знаешь, что это было. А теория, аргамат.